საღამო მშვიდობისა, ეს ანა ეს ეთერია და წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრებსა და თემებს. Kartuli ჭადრაკი დაპირისპირებისა და წარმატების ფონზე 38 მილიონიანი დაფინანსება, რომელიც კონფლიქტის მიზეზი გახდა და წარმატება სოფლიო ჩემპიონატზე. Დღეს სანაიას ეთერში ყველა ბრალდებას ევროპის საჭადრაკო კავშირის პრეზიდენტი ზურაბ აზმაიფარაშვილი უპასუხებს. ასევე სტუმრად სოფლიო ჩემპიონები ბელა ხოტენაშვილი და სალომე მელია. Კვირის მთავარი თემების შეფასება: საფეხბურთო სკანდალი, დაკავებული 8 ადამიანი, გარიგებული მატჩები და ცვლილებები ქართულ სპორტში. Традиционული შეჯამება და სტუმრები მედიის სფეროდან. დღეს სანაიას ეთერში. Და ჩვენი გადაცემის პირველი თემა არის ჭადრაკი, ბრალდებები ჭადრაკში და ასევე წარმატებები და დავიწყებ წარმატებებზე საუბრით. უპირველეს ყოვლისა გილოცავთ ამ დიდ წარმატებას, რასაც მიაღწიეთ ჩემპიონატზე და მინდა ბელას დაუსვა პირველი შეკითხვა. მიდიოდით თუ არა იმ განწყობით, რომ გახდებოდით ჩემპიონი? მივესალმები პირველ რიგში მაყურებლებს. ჩემპიონობის განწყობით, ну, შეიძლება ითქვას, რომ არ მივდიოდით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაღალი ადგილებისთვის და მაღალი მიზნებისთვის მივდიოდით. ფიქრობთ, რომ სამეული იყო აუცილებელი შედეგი, რაც უნდა მოგვეპოვებინა ამ ტურნირზე. სალამი. თქვენი აზრით გვაინტერესებს. Мне მოგესალმებით. საერთოდ ჩვენი ტრადიციებიდან გამომდინარე, აბსოლუტურად ყველა ტურნირზე მივხვდით იმისა ბოლოს როგორ ვამთავრებთ, ყოველთვის ვიბრძვით ჩვენ ჩემპიონობისთვის, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ბოლო წლებში მნიშვნელოვან ტურნირებზე მხოლოდ ნაკრები მეოთხე ადგილს ჯერდებოდა, უკვე ვიფიქრეთ, რომ რეალური მიზანი უნდა დაგვესახამისნათ და აუცილებელი ვთვლიდით, რომ მოგვეპოვებინა მედალი, თან მით უმეტეს ჩვენ ნანა ზაგნიძის გარეშე მივდიოდით ტურნირში მონაწილეობის მისაღებად და ვფიქრობდით, რომ კარგი იქნებოდა, რომ რომელიმე სინჯის მედალი მოგვეპოვებინა, მაგრამ შექმნილი ვითარების შემდეგ გაუთამამდით სიტუაციას და უკვე მივხვდით, რომ ყველანაირი მედლისთვის შეგვეძლო ბრძოლა. ბატონ ზურაბ, კლიანათ, ანუ გუნდის შესახებაც რო ისაუბროთ და კონკრეტულად. აუცილებლად, რა თქმა უნდა, პირველ რიგში დღეს შევთხოვით ნანა გამოჩნდა ზაგნიძე, აი ნანადან დავიწყებ. მიულოცე მას ვაჟიშვილის შეძენა. ძალიან სასიამოვნო იყო, თუმცა გუნდისთვის იყო დანაკლისი და მე ჩემ ინტერვიუებში უკვე აღვნიშნე, რომ მე ორმაგად გამიხარდა, რომ ამ გუნდმა ესეთი რაღაცა თითქმის შეუძლებელი შეძლო. ჩემთვის ესე არის რა. სოფლიო ჩემპიონობა ალბათ ყველასთვის, თუნდაც ყველაზე მაღალი რანგის მოჭადრაკისთვის, ან ნებისმიერი სპორტსმენისთვის ეს არის თავის თავზე გადახტომა პირველ რიგში. სხვანაირად სოფლიო ჩემპიონი და პირველი ნომერი ვერ გახდები სოფლიოში. ყველაფერი თუ არ უნდა მიეცი იმ მომენტში, ემოციონალურ მომენტში იმ შეჯიბრებას და ეს მოხდა რა, ეს არის მე ესეთი გუნდი არ მინახავს გაიხარნია. მე რასაც უყურებდი ახლა ჩემ გუნდში ხშირად არ ვეკარებოდი, ხოც როგორ არის სპორტში, რომ მაინც ცუდი ფეხი არ შევიტანო, ეგეთი რაღაც არ გარედან უყურებდი ინტერნეტში, სულ ტელეფონი მეჭირა ხელში და რაღაცა, მაგრამ აშკარად მე შეგვით რომ დავდიოდი გუნდს, ემჩნეოდა რომ ჩემპიონები იყვნენ. მა უკვე ყველას, აი თავის შარავანდედი ყველას აქვს მაგ დროს და რუსეთი აბარატო დანებდა. პრაქტიკულად რუსეთი დანებდა იმის გამო, რომ შეხედეს, რომ ესეთი გოგოები ძიან, რომელსაც ვერაფერს ვერ გაუკეთებენ. ასე რომ მე კიდევ ერთხელ თქვენთან ერთად, ყველასთან ერთად ულოცავ ამ გამარჯვებას და იმედი მაქვს, რომ გაგრძელდება ქართული ჭადრაკის გამარჯვებები. დღეს ჩვენ სხვათაშორის ვეტერანები ყავს კიდევ ევროპის ჩემპიონები, ზურავ სტურუა გახდა ჩემპიონი, ნონა გაფრინდაშვილი გახდა და ის ასევე პრიზიორები და ვეტერანების მოგბაძავენ და მე გავიშაყირე კიდევაც დღეს, რომ ზურავ სტურუა ხო არ დავაბრუნოთ ვაჟთა ნაკრებში მეთქი, რა რაღაც შეიძლება სტიმული მივცეთ. ბელა, აი ეს ხარჯზე იყო ეს გამარჯვება, თქვენი აზრით რამ განაპირობა, გარდა იმისა, რომ იღბალზეც შეიძლება იყოს ლაპარაკი აქ, თუ აი რას მიაწერთ ამ გამარჯვებას საბოლოო ჯამში? იცით, ზოგადად ხშირად არის ხოლმე იღბალი მნიშვნელოვანია სპორტში, მაგრამ ეს ტურნირი იყო გამორჩეული იმით, რომ თითქმის არ ქონია ესეთი, რომ გაგმართლებოდეს. თითოეულ მარტში მოვიგეთ ამაჯერებლად ყველა მნიშვნელოვან მეტოქესთან. პირველი ტური იყო ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი რუსეთთან, რომელიც ფრედ დავასრულეთ და დანარჩენ მატჩებში თითქმის პრობლემა არ ქონია. იყო ცოტა შედარებით მძიმე მატჩები, მაგრამ თვლიო დამაჯერებლად მოვიპოვეთ ეს გამარჯვება. რაც შეეხება ის ხარჯზე, არ ვიცი, რაღაც ყველამ თავი გადადო ამ ტურნირისთვის, შეიძლება ითქვას, ტურნელებიდან დაწყებული ძალიან ბევრს მუშაობდნენ. რა თქმა უნდა, დიდი დამსახურება ბატონი ელის ბარუბილავასი, რომელიც წელს პირველად მუშაობდა ჩვენთან და დავით ჯოჯუა, რომელიც იყო კაპიტანიც აგრეთვე და დამხმარე მწვრთნელიც.
თითოეულ ჩვენგანი პარტიამდე, განსაკუთრებით ემზადებოდა პარტიის შემდეგაც მეორე დღისთვის და ძალიან მობილიზებულები რაღაც შვიდათ, ну, ტურნირის ბოლოს კი ქონდა ცოტა ღელვა, რომ ეს შედეგი რაღაც ფეხი არ დაგვცემდა და არ გაგფუჭებოდა, რადგან რუსეთი ძალიან კუჩში მოგდებოდა, მაგრამ ну, ყოველ დღე ვამხნევდით ერთმანეთს, რომ აი თითო მატჩი ბოლომდე უნდა მივიყვანოთ და გამარჯვება ჩვენია. და ვფიქრობ, რომ გაამართლა ამ სტრატეგიამ, რა ვიცი, ჩვენი მონდომებით და საერთო სულისკვეთებით. ესე ვიტყოდი, რომ ბელასაც დავეთანხმები, მაგრამ ამავდროულად სპორტული იღბალი და ღვთისწყალობა ყოველთვის არის საჭირო, რაც უნდა თავდაჯერებულად ვითამაშოთ, თავდაჯერებულად რო გამარჯვება მოიპოვოთ. ეს ჩვენს ხარეს იყო სპორტული ფორტუნა, ესე რომ დავარქვათ და ასევე ჩვენი კაპიტნის და მწვრთნელის უდიდესი შრომა, დავით ჯოჯუას და ბატონიელის ბარობილავასი, რომლებმაც მე ვფიქრობ, რომ თავისი სტრატეგიით მაქსიმალურად მოგცეს იმის შანსი, რომ ჩვენ ჩვენი შესაძლებლობები გამოგვეყენებინა და მე სწორი გეგმა რომელიც ყოველდღე ტურისტინ მიმდინარეობდა. პრაქტიკულად იყო მატჩები, როდესაც ჩვენ უკვე სახში მომზადებული დებიუტებით ვიგებდით და მოწინააღმდეგეები დაფასთან ბევრ დროს ხარჯავდნენ. ესეც ფსიქოლოგიურად მათთვის უკვე დამთრგუნულია, რომ ხედავენ, რომ ჩვენ უკვე იმდენად ძათვართ, რომ დროს არ ხარჯავთ პარტიის დროს და თანაკეშინიათ, რომ რაიმე მახე შეარგაებენ და უკვე ასე რომ ვთქვათ, ესეც დადებითი მომენტი იყო ჩვენთვის და საერთო ჯამში ფიქრობ, ყველამ რო არ გამოურჩეს ზოგადად დასახელება, ყველამ ეს იქნებოდა მწვრთნელი, კაპიტანი, ფედერაცია, ოჯახის წევრი თუ ვინც არ უნდა ყოფილიყო, ყველამ თავისი აგური და თავის წვლილი შეიტანა იმისათვის, რომ ჩვენ მაქსიმალურად კონცენტრირებულები ყოფილიყავით ტურნირის დროს ტურნირზე და ასე რომ ვთქვათ, ის თავდადებაც, თავდადების შემდეგაც შედეგი მოვიდა, რომელიც თავიდან არ ჩვენ დაგვიგეგმავს, ჩვენთვისაც შუა მატჩებში რომ მივხვდით, რომ უკვე ჩემპიონებისგან მივდიოდით, უკვე სასიხარულო და ცოტა გასაკვირიც იყო და უკვე ფიქრობდით, რომ თუ თავიდან გულშემატკივარს გაუხარდებოდა ბრინჯაოს და ვერცხლისმედლები, შემდეგ უკვე იმ ლიდერობის დაკარგვას აღარ გვაპატიებდნენ და ამიტომ ჩვენც უკვე შევიცვალეთ აბსოლუტურად განწყობა და ანუ გარავს აღარა. აი, საღარა, მიხოთ იმისა, რომ დიდი წარმატება იქნებოდა ესეც ჩვენთვის, ეს უკვე რაღაცა ტრაგედია იქნებოდა, ფიქრობ, რაღაც გულშემატკივრებთან ერთად საჯარო, იმდენად კარგად მიდიოდა გუნდი და მაქსიმალურად თან ასე დროს ისიც ცუდია, რომ ვიფიქრო, რომ ვაი, რომ რაღაცა გაფუჭდეს, იმიტომ რომ ინდესი ფიქრებ, რომ ბოლოს მართლა გააფუჭებ. თან ვცდილობდით, რომ მაგაზე არ გვეფიქრა. თან ყოველი მატჩი რო გვეთამაშა ცალკე და აი, ვფიქრობ, რომ ამას ძალიან დიდი როლი მიუძღვის ყოველთვის იმ ადამიანებს, რომელიც არის შენსირგლი ტურნირის დროს და ცდილობს, რომ ემოცია დაგიბალანსოს. ამიტომ ბატონო, აი მე ჩემ შესავალშიც ვთქვი, რომ წარმატებების გარდა ამ ყველაფერს ახლა კიდევ სხვა ფონი ეს იყო, ბრალდებები, რომელიც ნუ პირადად თქვენ მიმართ იმ 38 მილიონთან დაკავშირებით. ანუ ყველაფერი არ დავშავებია და მე ამ თემაზე კიდე გავუშვათ. ცოტას დავამატეთ მე. კი ბატონო, დავამატეთ და მე მინდა ამაზე დაგისაჩეკეთ. რამ გამოიწვია ჩემი გადასახედიდან. პირველ რიგში ძალიან დიდი მნიშვნელობა განსაკუთრებით ქალთა ჭადრაკში. არავის არ ეგონოს, რომ მე რამის დაგრინება მითა არა პირიქით. ქალთა ჭადრაკში აქვს ემოციურ ფონს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ემოციური ფონი იყო ძალიან დაბალანსებული და შემიძლია ვთქვა, რომ ეს შეძლო ელის ბარუბილავამ, ჯოჯუამ, გია გიორგაძემ, რომელიც გუნს ახლდა ამ შემთხვევაში პრეზიდენტი, ყველა იყო ერთიანი ოჯახი. აი პირველად შევხედე ბოლო წლების მანძილზე, რომ ქალთა გუნდი იყო ჩამოყალიბებული ერთიანი ოჯახი, არაფერი არ ჰქონდათ ერთმანეთში გასაყოფი, არავის ეს სწორება არ იყო, მიუხედავად ისა, რომ ბელამ მართლა ფენომენალური შედეგი აჩვენა, სწორება არ იყო, ეს იყო ზუსტად შენ შემოიტანე იმდენ, რამდენი შე შეგიძლია და მე შემოვიტანე და რამდენიც დღეს მე შემიძლია რომ შემოვიტანო ამ ოჯახში. არავის ერთმანეთში დაყვედრება და რაღაც პირიქით აჩვენებდნენ, მაქსიმალურად გახსნილები იყვნენ და ეს იყო ფსიქოლოგიური გარემოცვა, ძალიან მიკროკლიმატი იყო, ძალიან მნიშვნელოვანი შექმნილი. ამან შექმნა საბოლდადო ის, რაც დადო. და იმედი მაქვს, რომ ესე გაგრძელდება. მე იმედი მაქვს იმისა, აღნიშნოს ხათაშორისო ნანა ზაგნიძის შემოსვლა დღეს მეთქი გუნდში ერთადერთ სირთულეს ხედავ, რომ რა თქმა უნდა, ნანა გამოკვეთილი ლიდერია, ასევე გამოიკვეთა ბელა. ხო და ერთმანეთში დიდი იმედი მაქვს, რომ ფსიქოლოგიური პრობლემა მოიხსნება, რომ გუნდს ლიდერი კი არ ყავს, გუნდს ყავს ამ შემთხვევაში პატრონი, მეც პატრონი ვარ, შენც პატრონი ხარ, შენც პატრონი ხარ და ყველა პატრონი ვარ. კოლექტიური ლიდერობა. კოლექტიური ლიდერობა. ხო, არ იქნება საჭირო, იმიტომ რომ იმდენად კარგად არიან ახლა ესენი ერთმანეთში, ამათ ზედმეტი არ უნდა.
Pirikit, am gunma una gaagrzelos da me zan didi medi makar vici ekhla mair mamedoma vici gushin zalyan didi ase vtkat sagamo gadaikhada specialno da so kampania sokarma miulotsa chon gogoebs sasari uprecedento chemtkhova chemi azrit ro praktikulat mezobeli kveqnis kampania aketebs amas da imedi makro chveni darachenebi ekhla sponsorebi da ase vtkat kompaniebi gvismenen da aitatseben amobos ro upro metad daafason chveni gogonebi მაგრამ რა მინდა რომ აღვნიშნო რომ ბაქოში არის შემდეგი ოლიმპიადა ხო გასაგებია რომ ეხლა მასპინძელი ალბათ არ გიგულ შემატკვირებს ისე რომ ანდამაიც შეგახდა ჩემპიონი მაგრამ მე ძალიან მინდა რომ ჩემო გოგოებმა ბათუმში ჩემპიონობა დადონ 2018 წელს და ეხლა შევეხოთ რა თქმა უნდა იმ ნეგატივს რაც თქვენ ახლა შევეხოთ ამ საკითხს ამ ბრალდებებს რომელიც კი ბატონო ეხლა პირადა თქვენ მიმართაც და ამ ყბადაღებული 38 მილიონის შესახებ. აი პირველ რიგში რა მე თქვენა გადმოგცეთ, ეს არ არის დოკუმენტი. დოკუმენტები თუ საჭირო იქნება, აი ყველაფერს ამას აქვს თავის დოკუმენტი. პირველ რიგში მე მინდა რომ გავრცელებული არის, აი რა მოკლედ ვიტყვი, რომ 70 მილიონი ლარიდან ადამიანებს რჩებათ ესეთი საბეჭდილება რო ჭადრაკს გამოიყო 38.5 მილიონი. პირველი ეს აბსოლუტურად აპრიორში სწორი არ არის. ჭადრაკს გამოიყო 70 მილიონი, 1,823,000 ლარი ზუსტად, ეს არის ციფრები. რომელიც შეხოთშორის არამარტო ფედერაციას აქვს, ეს არის თბილისის გრან-პრის გათამაშება ვაჟებში რომ მოხდა, ევროპის ჩემპიონატი ახლა ქალებში რომ იქნება, ყველაფერში დახარჯული იქნება ეს 1,823,000-დან დახარ. ახლა რაც შეეხება თვითონ ისეთი მომენტი იყო რომ თითქოს რაღაცა შეთქმულებას ჰქონდა ადგილი და სამინისტროში სპორტის სამინისტროში გადაწყვიტეს რომ მთელი მინისტრთა კაბინეტი შეიყვანონ შეცდომაში. ზუსტად ასე სიტყვასიტყვით იყო თქვენი ოპონენტების მიერ ნათქვამი განცხადება. ხო, არ ვიცი ახლა რა შეა საქმე იცით რომ მოდით რა იმას ფურცლებს გადმოგცემთ, არ შავორმავდები. რა წერია? და წაიკითხეთ ყველაფერი კარგად, სად დაიწყო? რომელ წელს დაიწყო ოლიმპიადაზე საერთოდ საუბარი? რამდენი მინისტრთა კაბინეტის ხდომა მიეწყნა ამას, რომ საერთოდ გაგვეკეთებინა განაცხადი? ოლიმპიადის მოპოვებისთვის ამას რამოდენიმე მინისტრთა კაბინეტის ხდომა, ეს არ იყო ადვილი პროცედურა. და ერთადერთი რაც შემიძლია მე უბრალოდ დავამატო, აქ ესეც დაწერილია, როდესაც ჩვენ ტრომსოში უნდა წავსულიყავით და ეგრეთ წოდებული პრომო ბიუჯეტი უნდა გამოყოფილიყო იმისათვის ჩვენ განაცხადის შეტანის გარდა კიდევ შეგვძლებოდა დავლაპარაკებოდით 180 ქვეყანას, რომელიც გადაწყვეტილებას იღებდა. პრემიერ-მინისტრმა მე როგორც პიროვნებას არა, მე როგორც მინისტრის პირველი მოადგილეს მითხრა რომ პირადი პასუხისმგებლობა იყო ჩემი. და მე ეს ავიღე პასუხისმგებლობა შეხოთშორის და მივეცი პირობა იმისა რომ თუ მე ვერ მოვიგებდი ამ შემთხვევაში საქართველოს ვერ მოიგებდა, მე პირადად რა თქმა უნდა თავრობაში პრემიერ-მინისტრმა იცოდა რათან ხებთან იყო ეს დაკავშირებული. ხე როგორ ვფიქრობთ, მართლა ახლა უკვე არა ეს ბრალდება მიყვირს ეს შეკითხვა. ეს ბრალდება თქვენ მიმართ ძალიან მაღალი, ასე ვთქვათ, ინსტანციიდან. დეპუტატები ამბობენ ამას, რომ პრემიერ-მინისტრი არის შეყვანილი შეცდომაში თქვენ მიერ. ამაზეა ლაპარაკი. და დეპუტატები ამბობენ, რომ ჩვენ არ ვიყავით ამ ყველაფრის საქმის კურსშიო. პირველ რიგში რა არის იცი? ერთი ამბობენ ის ადამიანები, რომლებსაც მე უდდეს პატვის ჩემ. სერიოზულად, მთელი ჩემი ცხოვრება სპორტთან არის დაკავშირებული. მაგრამ ერთ-ერთ მათგანს ხელმოცარული რა ვქნა ეხლა? არა, სამწუხაროდ რა არის იცით? მოყარეს პირში უძახის ვარიანტია, როგორც ჭიდაობის ფედერაციის პრეზიდენტს და როგორც არა ამ შემთხვევაში სპორტსმენს მე არაზუსტ არ მიკადრებია და არ ვიკადრებ რო ბატონ ლუკა კურტანიძეს დაუძახო ხელმოცვარული სპორტსმენი. ერთ-ერთი წარმატებული სპორტსმენი იყო საქართველოსში და შეხოთშორის მე ძალიან გული მწყდებოდა რომ ოლიმპიური ჩემპიონი ვერ გახდა. მაგრამ ყველა მონაცემით უნდა გამხდარიყო ლუკა კურტანიძე ოლიმპიური ჩემპიონი. რა შეეხება დღევანდელ სიტუაციაში, უბრალოდ მართლაც ერთ სიტყვა გამიხარდა, მე ბოლო გადაცემას უყურებ თქვენსაც და ბატონ ლუკასგან გამიხარდა ის რომ პირველად თქვენი ეთერის საშუალებით განაცხადა რომ ნუ რასაჭიროა ჩვენთან სიამოვნებით დავჯდეთ კომიტეტში. აი ეს სიტყვა ხო შეიძლებაოდა თქვენ ეთერამდე თქმულიყო რომ ჭადრაკის მესვეურები ამ შემთხვევაში მეც ფედერაციის პრეზიდენტიც ყველა ის ადამიანები რომლებიც ამზადებდით ამ ხელა პროექტს ხო მანამდე დავეძახებინეთ ეგება ჩვენ ისეთ რაღაცასგან მიიღებდნენ ინფორმაციას სულ არაფერი არ ვთქვა, ხო? აი ჭადრაკის სასახლეზე იყო საუბარი. დიახ.
Ну, титкос, эстахеби, айч, адраги сазахлис, рагац, танамедрове, техники, акчуруас, танамедрове, шенуба, бокмаре, буликода, амазема, шенуба, арсарвит, код. Первый, адраги сазахлис, талиан, танамедрове, техника, арсебос, ритиц, медис, лайв гейми, пидапи, полтриурат, лайв ярис, лайв стримингия, да, шегицлият, мохуй, деда, пола укурепс, вия интернет, чипа. Я там, макрамаки, да, спасаки, тхемзай, копатон, зло. Родесат, твоим гинда, трагат депутат, эпсунда, трагат из Гагеба, матал, твоя сашуалеба. И мы сейчас услышим, эс информация, мы его никам не санам, это же молле. Мы его срули информация. Матич соднен, ром, эстанха, осаджиро, ам турнири с часа таребла так. Их не сак, мы скушим, твоим тугиса убеят, матал. Меб и радат, депутаты, что на Давкавши депутаты, да, у нас метка метка. Ара, и что ты не туара, чем ты сесать? Чем ты смешонован, и хоро, министр кабинета, школа, арамарто, цеверма, и что да, цалке, сам министр, и что да, ну и да, Рогор Пикроп, ты сабуло проектировал Момзадес. Боге бисмере, Олимпиадис, Моге бамде, тот хмети миллион, хута, само за ориата, си бюджети евро, кашгере булихо. Да, амазе, арцебус, документалури, масала, ромели смирго, пидем, сакартовос, тауру, бизгар, сакартовос, сакетхи, разве ты си не батон зуро, бама хулеба, урадреба, сратом, унда мохмардес, эсеги, схода, схода, континент, зеч, адрак, изгану, тарби, специалури, программа, биз, да, финансебас, эстанхеби. Рамдени миллиони? Ак, лапаракия, эсеги, нахе миллион, асормуздат, это си евродан, миллион, нахевар, нахевар миллион. И батон, эсвозе миллион, а миллион асормуз да атиатас, эсари, цори ципри, маграм рогори ципреба, эс ципри, хунович одет. Само сормуз да атиатас, эсари, пиде станха, пиде ромели цицлева, не бисмир шеджбирбас, има сакс тавис кота, раши цицлева, родисат че намаз моиге, панам де арктоз, сам такас бара, родса моиге, эсари, чацерили цесебши, а моигон, пиде шховар себе, сара, специалори, вебгверди, Сайдена, чегицлият, а мой год, герецодебул, Олимпиад регулейшн. Ано, эс, нормалуры факты, я вот сейчас нахевары миллионы евро, унда мохмардес, схвадасхва континентзе, чадракис гармитарепес. Схвадасхва континентзе. Сакартвелло, унда да афинансосес. Исев да исев, укурет раше сакме. Дебисмея, тендерши, тендерис пиробебши, арис, эсэти пунктеби. Шен ра сакма купили, варис минималуры пиробеби, да арис из пиробеби, рад чегилия, шен шетавазу. Тромсо там датский был. Смотрите, Тромсо с бюджетом, я хочу не со Тромсо, как это, Тромсо с бюджетом, его тут хмети миллион с храси это сир. Олимпиады с бюджетом, он промел сука да хар Джулиари, то уж это сарсан да и хар за да было с дохуре с балансами. Пако с бюджетом, Олимпиады с бюджетом, и кроме тут хмети миллион евро. Чего я нагадся за, что ребята, ухом на гавак это, ты мечтал, ты что, бовигот Олимпиада. Чего я тут убрал, тут нам бовигот, монацилеоба, тендерши, и мечтал, ты что, цавак, да убрал, ты мне гануат сходу, что чего я тендерши, бовигот, монацилеоба, чего я не конкурент, и он сам хрет Африкис, халаки Дурбан. Рогор Пикроп, ты кено, матар кондат бюджети, матар кондат гатлеби, холас кондат гатлеби. Чего я убрал, конда, мети гамут стилеба, и маши, Ро расшеизлеба, что он шевтавозот, где и сети ро, упромета да интересно, с делегатами, с хода сколько нам бизда, мог сюн хвада. Эсари гарколи патара, чал твало триукицки, да ихла триукицки. Расас кони оппонента би уцодебе харкс. Ара, ара харки ара, эсари чоуле бреви мулена, пиде, а кетеп се страгаца сро, шен, ме раши ме хмареби. Чем има, чем има программе има. Пиде, сак, что программа уамрави, кокан, асот хмуз да екс кокан, гахта, дрес, кое пиде с цеври. Амадган, хуэла сара, кертна эри финансуры бдгомаре обода, вера витаре бчадрак. Пиде с интересы бчару, гарм тарды с чадраки да. Миси, эрта дерти хуэла зэ гасаке диди турнир, эсэр олимпиада. Реал урат вила паракот. Пиде сара, аукс, софлио чемпионата бича аукс. Мара, цуалов, симаши, винда финансеп, сама симис, сапрежо фонди, аушет, миллионы, ори миллионы, арари, секете, абдул чачо. Олимпиада, унда хуэла, салиан веру кокан, икэвс, монацил Это гасак, это еще джибрев. Гасак, я не чувствую. Ах, папара, кемас, рисет, гарип, как она, срогорит, сакартуэл, ухир, стуара, амдени, пулис, да, хорошо. Эхо, уре, я даши, да, ра, сори, сарге, блобас, ай, ай, сори, я да, магат, сакартуэл, стуга, я да, сори, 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 я да, Саубари, Олимпиада, да, давали бы, и мы сейчас еще на Олимпиаде, то есть Гемушева, Тайцко, Ориата, Цамет и Цлис, Тебервальш, Тебервальш Болос. Да, Эсгадацко, да, Шехудразе, Родиса Цвилиши им купил, да, Пидес президент Кирсалин Лумжинови,
და მასმენძლოს უწევდა ბიძინა ივანიშვილი. Мы им холод амасут кой данарчენი ყველაფერი აი აქ წერია კარგით მე სულ ორი შეკითხვა მაგ აქტებას და მე ჩვენ კიდევ შევეხებით რა თქმა უნდა უფრო საუბრობთ დღეს ვახსენებ უბრალოდ ჩვენი ბიუჯეტი ძალიან პატარაა სპორტსმენებთან ამას შეკითხვები მაგ და ამიტომ ამბობ მაგრამ ვცდილობ რომ მოვასწრო ეს შეკითხვები და შემდეგ სხვა გადაცემაში კიდევ ვისაუბროთ თუ თქვენ დაგაქვეყნებით ამაზე რომ თქვენი ოპონენტიც იჯდეს აქ და მე მაგას ფორმატში მივიღოთ მე გამიხარდა მეთქი ლუკა რო სა თქვა რომ მოვძანდნენ ჩვენთან პარლამენტში ჩვენ მარტ ჩვენი ინტერესია რომ პარლამენტში ჩვენ არ ჩვენი ინტერესია ჩემი ინტერესი რა არის იცი რომ ამის გარშემო ყველანაირი მითქმა მოთქმა და არასწორი წორები იყოს გაქარწყლებული ეს არის ჩემი ინტერესი და ფიქრობ რომ საბოლოო ჯამში თქვენ ემსახურებით ქართულ ინტერესს და ქართულ ეს თქვენ ინტერესშიც არის. ყოველდღიური კამათი და ძიძგილი არ ამგონია რომ რომელიმე ფრეს ინტერესში. ერთი საკითხი ბატონო, რა საინტერესოა? სიამონებში მე მინდა პირიქით წადაგის საქმეში მოგზანდე დეპუტატები ჩვენ მივალთ იქ ნებისმიერ დროს, როცა ისინი დათქვენ და თავისუფალი იქნებიან, ამეთუ თუ ისინი უფრო თავისუფალი არიან, ვიდრე ჩვენ და ვიცი რომ დაგავებული არიან თუნდაც დღევანდელი სხდომით ამ შემთხვევაში, ჩვენ ნებისმიერ ადგილზე მივალთ და ყველანაირ დოკუმენტაციას, მათ შორის პრემიერ-მინისტრის დადგენილებაში წერია, ყველაფერი ხო არის ასახული. ის რომ რეგიონებში ჭადრაკი უნდა განვითარდეს. კარგად უნდა იყოს საკითხული პრემიერ. ეს გასაგები აბსოლუტურად, მაგრამ შეკითხვები ჩდება ფინანსებთან დაკავშირებით. მაგალითად, აქ ნახსენებია სასტუმროს ხარჯები, აქ ნახსენებია ავიაბილეთების ჩამოსვლის და უკან გამგზავრების ხარჯები. რატომ ანალოგები? აი, ანალოგები. თავის თავზე ეს ვალდებულება. აიღო ეს ვალდებულება ტროფსოს ოლიმპიადამ და გააკეთა ეს, აქვს აღებულება ბაქოს ოლიმპიადას და გააკეთებენ ამას და ესე წავიდა დინამიკა. ავიაბილეთების დონეზე წავიდა. ავიაბილეთების დონეზე დიახ წავიდა. არა, ჩვენ ვერ ვალდებულების გარშემო მოვიდა. ჩვენ გერმანიას არ გაუგზავნით ავიაბილეთებს ამ შემთხვევაში, მაგრამ სიტყვაზე ვამბობ, ისე მაგალითად პაკისტანს შეიძლება გაუგზავნოთ, სადაც ჭადრაკ განვითარებული არ არის და შეიძლება ნული თეთრი აქვს ბიუჯეტში, უბრალოდ თეთრი არ აქვს, თორემ პაკისტანურ ვალუტას ვერ გეტყვით რომელია, მაგრამ იმათ არ აქვს და ფიდე დაინტერესებულია რომ არა 50-მა ქვეყანამ მიიღოს მონაწილეობა ოლიმპიადაში, არამედ 180-მა მიიღოს. ფიდე დაინტერესებულია, მაგრამ საქართველოს სახელმწიფო რა სარგებლობას მიიღებს ამ ყველაფრის? უბრალოდ ფინანსურ სარგებლობას. კომერციული დათვლაც არის ბოლოს ხათაშორის, ისე ერთი პასაჟს გავაკეთე, პასაჟს გავაკეთე. ყველაფერი დაწერეთ, მაგრამ ნებ სტუდიაშიც გითხრათ. საქართველოსში ჩვენი მისაღები თუ უნდა იყოს 2300 კაცი ჩვენი მისაღები სასტუმროებში. ასევე მას მოყვება ყველა დელეგაციას აქვს თავისი ის ერთ-ერთი ბრალდება შეხოთშორის რომელიც იყო 120000 ლარი საქართველოს დახარჯა ტრომსოშიო და რა ხდებაო თუ 120000 ლარი ჩვენ დააფინანსეთ ეს 120000 ლარი მინდა უთხრა ძვირფას დეპუტატებს რომ არ დახარჯულა ტრომსოში ეს დაიხარჯა გუნდის მომზადებაში რამოდენიმე შეკრება ჩატარდა გუნდის ეკიპირებაში გუნდის მწვრთნელების ხელფასებში და ასე შემდეგ უშუალოდ ტრომსოში დელეგაცია იყო ძალიან დიდი დელეგაცია ოფიციალური რომელიც ტრომსო მიიღო ეს არის 13 თუ 14 ადამიანი, დანარჩენი 26 კაციანი იყო საქართველოს დელეგაცია და გადაიხადა საქართველოს ქვეყანა, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდებოდა ზედმეტი მწვრთელი, ზედმეტი ყურადღება, ხო, გუნდისათვის რომ მაქსიმალურად შედეგს მიიღოს. ბატონო, ლუკა კოკალიძე ამბობდა, რომ მე ამ შეთანხმებას ჩავშლიო, უკვე ხელმოწერილია ფაქტი, არსებობს რაიმე მექანიზმი, რომ ამ რაღაცებში ცვლილებები შევიდეს. ხელმოწერილ დოკუმენტში ცვლილებები რომ შევიდეს, ფიქრობ, რომ ამისათვის საჭიროა ორივე მხრის თანხმობა, ხო? ეს პირველი, ესე იგი, თუ ფიდე იქნება დაუშვათ თანახმა იმისა, რომ ხელმოწერილ დოკუმენტში ცვლილებები შეიტანოს და ასე ვთქვათ, საქართველოს დაუთმოს ა, ბ და ც და ასე შემდეგ, რისი ეჭვიც მე მაქვს, იმიტომ რომ ფიდე დაინტერესებულია მაქსიმალურად ოლიმპიადა ჩატარდეს მაღალ დონეზე. სხვა შორის მეც, ტრომსოს ოლიმპიადა მიუხედავად იმისა, რომ 14.900.000 დაიხარჯა, ჩატარდა დამეთანხმებით მონაწილეები ძალიან დაბალ დონეზე და მე არ მინდა რომ საქართველოს რაც ნორვეგიას გაუვა ის საქართველოს არ გაუვა. გასაგები აქ გასაგები არაზე. გასაგები არა. ახო ერთ წუთით რა უკაცრავად. საქართველოს გასაგები რა არის? ნორვეგიას გაუვა. ნორვეგია არის შემდგარი ქვეყანა ევროკავშირის ქვეყანა შემდგარი თავისი ძალიან მაღალი ეკონომიკური მაჩვენებლებით პლუს კიდე ამას აქვს ის რომ ნავთობის რეზერვები აქვს განუსაზღვრელი. საქართველო დღეს მიირთვის იმისგან, რომ ევროპული ოჯახის ნორმალური წევრი გახდეს, ხო? დღეს როგორ ფიქრობთ, რაც ეპატიება ნორვეგიას, რასაც დახუჭავს ყველა და მაგრამ აი თქვენ ხასოს ნორვეგიის რესურსებს. საქართველოს რესურსები არის ძალიან შეზღუდული. საქართველოს რესურსები ჭადრაკში, სპორტში არ არის, ფინანსებში არ არის, ფინანსებში. აი ჭადრაკში და სპორტში არ არის შეზღუდული. ფინანსებში. ნორვეგიას ვერასდროს ვერ ეყოლება, რამდენი ოლიმპიური ჩემპიონი, რამდენი საქართველოს. მაგრამ ფინანსებში არის ძალიან შეზღუდული. ღარიბი ქვეყანაა საქართველო. ჩვენ ვახერხებთ, ჩვენ ვახერხებთ რამდენი მილიონს ამაზე ხარჯ
გამარჯავს, რა მოგებას ნახულობს აქედან ჩვენი სახელმწიფო, ჩვენი ქვეყანა. მატერიალურს და ასევე იმიჯის თვალსაზრისით. კი ბატონო, მთელი ფული, პრაქტიკულად მთელი ფული, აი იმ 9 მილიონის გარდა იხარჯება საქართველოში. ეს პირველი დავიწყოთ. ესე იგი, საქართველოს სასტუმროები იმ პერიოდში, როდესაც პრაქტიკულად სეზონი არ არის და არავინ ბათუმში დატვირთვა ხდება ამ სასტუმროებს. პლუს ამას ემატება თვითონ დელეგაციაზე იმდენი რომ დაახლოებით 1500-2000 კაცი ზედმეტი ჩამოდის, რომელიც თავის ფულს იხდის. ამას ემატება რომ თითოეული ადამიანი მაგრამ ეს სასტუმრო რაც ახსენეთ ამ ფულს ისევ საქართველოს იხდის, ასე გამოდის, იმიტომ რომ სასტუმროს ფული არის გაწერილი აქ რომ ამ თანხით სასტუმრო საქართველოსია, საქართველოში. საბოლოო ჯამში ფიჯებიდან მეორე ჯიბიდან ფულის გადატანა. კი ბატონო, გინდაც ესე განიხილოთ, მაგრამ თქვენ ესე განიხილავთ რომ ერთ ჯიბიდან მეორეში გადადის ფული, მაგრამ ამავე დროს ბენეფიციარი არის ისევ საქართველო, ხო? ამდენმე ქვეყანა 180 ქვეყანა იგებს რომ საქართველომ ჩაატარა ოლიმპიადა, ესე იგი ამ ხელა რაღაცა გააკეთა. ჩამოვიდა 3500 კაცი ჩამოვიდა საქართველოში და არც თუ ისე უკანასკნელი ოჯახის წევრები, რომლებიც გაიტანზე საქართველოზე კარგს. ჩვენ ხო უნდა გავხდეთ ერთ დღეს მიმზიდველი ქვეყანა ყველა. გასაგები, ან თქვენ მიგაჩნიათ რომ ეს თანხა ამ ყველაფრად რა თქმა უნდა, აუცილებლად. კარგით, ამ თემაზე ჩვენ კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს. მინისტრი რატომ არ ჩამოვიდა ხელმოსაწერად, თუ შეგიძლიათ ეს გითხრათ და შემდეგ გოგონები დაგვეჩაგდნენ და უნდა გადმოვიდა. მინისტრი რატო არ ჩამოვიდა ხელმოსაწერად? მინისტრმა ვერ შეძლო, იმიტომ რომ პრემიერ-მინისტრი ამ შემთხვევაში ხელმძღვანელობს მინისტრთა გუნდს და მინისტრები არ არიან და მოკლებული არიან იმ სიამოვნებას, რომ თავისი, ასე ვთქვათ, სადმე წავიდნენ პრემიერ-მინისტრის ყურადღების გარეშე. ხელმოწერის ქვემოთ მინისტრის სახელი და გვარი ეწერა. პირველ ტექსტში ეწერა, მაგრამ მერე ჩვენ შევთანხმდით, მინისტრის დელეგირება მივიღეთ იმისათვის, რომ ეს შეცვლილიყო და ფედერაციის პრეზიდენტს მოეწერა ხელი. და საბოლოოდ ისე მოხდა, რომ ბოლოს მინისტრს საერთოდ მოუწია წასვლა თანამდებობიდან. Ну, ჩემთვის მაგალითად ეს სამწუხარო მოვლენა, ეს უკვე ცილდება სპორტს, ეს უკვე პოლიტიკაში გადადის, მე არ მინდა ამის ანალიზი გავაკეთო, მე ნაკლებად მინდა რომ ჩართული პოლიტიკაში, ზოგჯერ უმეცარი ვარ და ბევრი რაღაცები არ მესმის. და ნუ რა ვქნათ ახლა, ცხოვრება ესეთია, მე პირადად ლევანი ძალიან მიყვარს და ყოველთვის დავაფიქსირებ ჩემს სიყვარულს მისადმი. იყო ძალიან კარგი ჩემი აზრით მინისტრი და ადამიანი და უსურვებ ახალ არჩეულს, დიდი მედი მაქვს უკვე სანამ ჩვენი ეთერია, აირჩიეს მინისტრთა კაბინეტი, უსურვებ რომ გაიგრძელებინოს ის კარგი, რაც ლევანის დროს არის დაწყებული და დაემატებინოს თავისი, მასაც შეუძლია ბატონ ტარიელს ის რესურსი დაემატებინოს კიდე სპორტში. კი ბატონო, ჩვენ ესე იგი ვთანხმდებით იმაზე, რომ ამ საკითხზე, დეტალებზე და ციფრებზე მათ შორის კიდევ ვისაუბრებ და ძალიან კარგი იქნება თუ ოპონენტთან ერთად მოხდება ეს, ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ბევრი შეკითხვაა, რომელსაც კარგია თუ სტუდიაში მე ვიღებ პარლამენტარების ასე ვთქვათ მიწევას სიამოვნებით და მთელი საჭადრო ოჯახი მზად ვართ იმისათვის, რომ პარლამენტმა მიგვიღოს და თუ პარლამენტში ვერ შეძლებენ და პატარა ადგილი აქვს დაუჩოთ, რომ ჩვენი ოჯახი მიიღონ, წადრაგის სასახლე გვაქვს და მთელ პარლამენტარებს ვეპატიჟებით ჩვენთან. ესე იგი ჩვენ სტუდიას მაინც გვერდი აუარეთ. არა, პირიქით, მე თანხმობა ვარ მეთქი ნებისმიერ დროს. კი ბატონო, მოდი. მარტო მე თქვენთან გითხარით, არ დავჯდები რამე თუ მე თავის გასამართლებელი აქ არაფერი არა მაქვს. მაგრამ არსებობს შეკითხვები და ძალიან კარგია რომ დღესაც უპასუხეთ და კიდევ არის ბევრი შეკითხვა. მე გავშლი ამ თემას მეთქი გითხარით, გადმოგეცით ის რისი დოკუმენტებიც მე გამაჩნია. მე გადმოგეცით ნუსხა იმისა, რისი დოკუმენტებიც მე მაქვს. კი ბატონო, და ჩვენ ამაზე. თუ მოინდომებენ ამ დოკუმენტების ნახვას თქვენთან სტუდიაში ყველა ერთად. კი ბატონო, და ჩვენი ტელევიზია ამ ყველაფერს დაუთმობს კიდევ დროს. მე მინდა ქართული ჭადრაკის, ვიდრე დავასრულებ ჩვენ საუბარს, ქართული ჭადრაკის პერსპექტივაზე კითხოთ. ესე ეს გოგები რატო ისმენენ ამ საუბარს? შეწუხებული არიან რეალურად გეუბნები. თუმცა ჩვენ მათი აზრით მოვისმინეთ თავიანთ წარმატებების შესახებ და ესეც ჭადრაკს ეხება ყველაფერი და საინტერესოა. მოდი ბელა, თქვენ კითხავთ, შემდეგ სალომე თქვენ და ებადოზროთ თქვენთან დავასრულებთ ისევ ამ საუბარს. ქართული ჭადრაკის პერსპექტივა, აი, როდესაც ლაპარაკია თუნდაც ამ თანხებზე, შეიძლება სხვადასხვანაირი წარმოდგენა შეექმნას მაყურებელს, ხო? აი, რა დონეზეა დღეს საქართველოში ჭადრაკი? დავიწყებ იქიდან, რომ ოლიმპიადის მასპინძლობა, ფიქრობ, თითოეული ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მითუმეტეს ქართული საჭადრაკო ტრადიციებიდან გამომდინარე, ფიქრობ, რომ ჩვენი ქვეყანა იმსახურებს ამას. მითუმეტეს დღევანდელი შედეგით, როდესაც კიდევ ჩვენ გვაქვს შანსი, რომ გავხდეთ ოლიმპიური ჩემპიონები. საქართველოში დღევანდელი ჭადრაკი, ფიქრობ, ვიტყვირო, ძალიან პერსპექტიული მდგომარეობაშია. აქვს სახელმწიფოს მხრიდან კარგი დახმარება.
Kvás sponsori, Martaliara Kartveli, magram zalien kargi sponsori, Sokar Energy Georgia, romelic vkharshi udges kartul jadraks ukve 2008 tslidan. Nakrebis aqs kargi khelshetsqoba, kalte davashtan nakrebs kvaqs qoltis shekrebebi nishnalovani turnirebis tsin. Agretve perspektivul mojadrakeebs qavt pirad imtsurtnelebi, romlebis dafinansebats xteba, imtoro tit mojadrakestvis ar ari ioli qovaldghe imushao mtsurtnelta sakmaot zuri siamovneba. Da vitqvi rom zalyan kargat mushaobs sajadrako akademia, romelsats batoni zurabis mesorobit chaeqara saputzvali 2 tslis ukan, radgan gatvlilia zirtadat patara bavshobze. Anu unda itkvas ro chveni taobis shemdeg ragatsnairi tsqeta da akhali taoba imdenat armodis. Amito vtvli rom es akademia dit sakmes aketebs, radgan upasot ametsat inebs nichier bavshobs da imedia rom ukve Kolik jste teď vydal? Mám vaši opravdu jste teď vydal? Jakne vás zapli? Samozřejmě. Razie tam ukide bůli, rom čadraky. Zogadat mo čadraky konkrétně ulada čadraky rogurt sa sýrka cáchyoba i kostarmate. Byla v tohle tahniš na ro realu rad čenšem dek tahu bys to petam od isám žamata čendros tu talian bevri medle vykonda a chlagas tu čempiona tepši je chla brutal optimizat všura modeny medali i knebro gorme moji povod. Fikro pro mak tiri tady problema da saki tchiari smut kurtnele bys radgan bavš tavi dan večir debastore mi martuleba i misat už ro profesionalur sa tím už jsou. Kurtnele bys nakle boba. Amšem tohle ši profesionál kurtnele bys nakle boba. Čo je zjistit, že dát se rod kvat kalbatoni nunastros, tak kalbatoni majastros, sabčo tak avšeristros, se rod kvat gajertiane byli ola přirdám. Tom es ari kojim den adr tuli. Dát chyvan del drasuk. Gujcev sud chovali kurtnele smut jorat popurne bada. Amšem tohle šilva federacijam nakle bys tuš mojit, jos magramára patara bavšist tuš da. Sakartolo šerial durat kvas ramodeni megamorčeoli. Kurtneli, romelic mteli sakartvelos mashtabistvis sakmarisi ar aris, amitom realuri problema am shemtkhovashi tu sheileba si davarkvat, me vfikrop aris mkurtnelebi da me rogorc vitsi federatsias runavs am sakitkhze, rom mokhtes ase rotkvat mokmedi sportsmenebis mkurtnelebat chamoqalibeba, visats ara interesebs aktivurat tamashis gakrdzeleba, rom am kutkhit gaqunen chadraks rata shezlon realurat bavshebis dakhmareba da stori mimartulebis mitsema. No, arulis dones je kovat tušejíc leba, jistě, ale magrami mi se tuš ro tauba kakzel test kvetári, kos medlebi, kos ta im tradicie psa arbuhala, to trac se čatrak šikuak, to je nišnalovaný, to je racionální, to je nišnalovaný turnýry, kos meori adgil san mesa mestu, a jirev kovat tuš, kos je matky varu, ma opilu, a vytorem, ka nebi vrebuli, da mi čve ulia, kalbata in nonas gan, ma i jas gan, i gve nanas gan, ro, kovat tuš je kovat tuš okros medali, da, arma teba, da, ara pratargu tlujani, mes, mi hvatim se ro šejíc leba, i čve tuš, Dnes nám dělat kárky šedegy i kosta. A my to je tradice byroka, a kcelo, tady tady problémy tam asi ta, kartuli čadraky z perspektivy ze, tko jen raz pikropt, da, aj problémy by, tu je takhme by, tým asi rád skamojit, kvaj zjeli tady problémy by. Bratko, da, my je takhme by, da, absolutu rád, vizíre, pím pozitia svoj, tko je ta, kvěla zjet sudí rád, aris, nebysměr dár, je chránaň má čadraky. Lodsat schdeba, taubata šoris, tko je ta, Ես արի պրակտիկուլ ատի կարգվա բերի ռաղացա, դա դղես չույն զալիսխումա, չույն այսովիտ խոտ հերթիանի, իգիվ է պետերացիս, իգիվ է չեմի, թու չէ իլ է այդկված դա մոմովալի, իմազի է որիենտիր է բուլիրով, Հաղացնայաց ես ծխետա շեվավցոտ, շեվավցոտի միտրով մարդլավ ուծխոյատ ուղլա, ուծխոյատի դա ուծխոյատ ուծտել էպս, ուծխոյատ առամատո իմի սատուսում ծտել մա դա ուշատ ամեցադինուս, ինդիվիդուալ մեծադինու� Վերգած լեպ մարդոյի միտրով դա ուշոտ կապելոչյան մոյուղանով դա ասեշեն դեկո, չեն իծունը գազար։ Հիալ ուրատ ամի մարդուլ է բիտ մուշով, մեմ զալին դիտի մատլուբ էլի մար մարդլա, իմի սարով կագե իսրոմ ամաս չիրդեպա, խուրադղեպա, ամաս չիրդեպա դինամիկա, թունդաց իս պրոգրամարով դամտքիցտա, չադրակ իս պրոգրամա, ոտխուստելնի, կանումիթարեպիս, եմսա խուրեպարով ծխետա արի, ոսիցիտ, ռոտեսաց արարի, սիմերդի իմի սարով խ
და ის იმას არ მოუწევს ხვალ და უშოთ დღესო დაუძახავს ძველს და სიტყვაზე მოახერხა მასთან შეკრება და ხვალე უცვათ უნდა იგივე იმიტომ რომ კარგი იყო და ხვალე უკვე აღარ არის ამის საშუალება ხო სტაბილურობა იწვევს მერე შედეგს და ეხლა ესე მალეთო იქნებოდა შედეგი მართალი გითხრათ მე არ ველოდი და უფრო შორეული პერსპექტივაა მაგრამ ორიენტირი პატარა ბავშვებს აქვთ უკვე აი ამოთ ხო ქონდათ მაგალითი ნონა ქონდათ მაგალითი მაია ქონდათ მაგალითი პატარას 10 წლისას ეხლა უკვე მაგალითია ყველა სალომე და ალშევი ეს მნიშვნელოვანია ეს წყვეტა არ მინდა რომ საქართველოსი გაჩერდეს დიდი მადლობა დაამატეთ თუ ყოველთვის როდესაც ჩობელს ბავში მოყავს კითხულობს რომ აი ჭადრაკში რომ ბავში მოიყვანო თუ არ გამოვიდა პროფესიონალ მოჭადრაკე თუნდაც მატერიალურად რა ექნება მას და ეს შეკითხვა მე ძალიან ბევრჯერ დამისვამ საქ როდესაც ჭადრაკზე ვსაუბრობ და იმდენად არ არის დაფასებული ჩვენთან მწვრთნელის პროფესია რომ მას ეს პერსპექტივა თუ პროფესიონალ მოჭადრაკე არ იქნება არ ხიბლავს ჩობელს ამიტომ შეიძლება ამისად არ მოყავს ამ კუთხითაც თუ ჩვენ რაღაც არ გავაკეთეთ შეიძლება დღეს გავა ხარეთ გულშემატკივარი მაგრამ შემდეგ ძალიან რამადი წელი ამის გამონათება და არა რაღაც ტენდენცია ამიტომ მე ვფიქრობ რომ ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია ზოგადად ისედაც ყველა საკითხში ვფიქრობ რომ განვითარება სფეროსი ძალიან მნიშვნელოვანი და არა ერთჯერადი რაღაც გამონათება რომ შემდეგ აღარ განვითარდეს დიდი მადლობა სალომე მელია ბელა ხოტენაშვილი ზურაბ აზმაიფარაშვილი იყვნენ ჩვენი სტუმრები წარმატებებს გისურვებთ და დიდი მადლობა გადაცემაში დაბრუნებისთვის მეორე ნაწილში დავბრუნდებით ჟურნალისტებთან ერთად და სპორტულ კვირას შევაჯამოთ